ეს იყო ჩვენი სუში ვლოგი. არ გამიგდო. დედო. იმიტომ. დღეს მივდივართ თბილისში. მაქვს სემინარი 2 საათზე, ახლა არის 12 წუთები და სემინარის მერე ვაპირებ ისევ უკან დაბრუნებას. და პლუს მაგას დღეს მინდა ვიყიდო სუში და დავაგემოვნო. სამწუხაროდ ჩემი მარშრუტკა არ არის ჯერ. და მანქანა ასწრებს. წინ დგას ბებია ჩემი მაცილებს. ჩემი ძმა ეხა არის ბაკურიანში, ისვენებს. და ჩემი ძმის ძალიან მშურს ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ მეც მინდა ბაკურიანში და არა თბილისში სემინარზე. But anyways, ჩამოვედი თბილისში, მთელი გზა ვიმეორებდი მასალას და არის საშინელი ქარი. კატასტროფა ქარი, ყველაზე მეტად ამინდებიდან ვერ ვიტან ქარს, ანუ ყველაფერს ავიტან. მართლა ყველაფერს ავიტან, მაგრამ აი ქარს ვერა. მოვრჩი სემინარს. 2 საათზე მოვედი სემინარზე. უნდა ჩამებარებინა მასალა და პლუს აღდგინა. და 2 საათზე დაწყებული სემინარიდან გამოვედი 6:15 წუთზე. მიუხედავად დაღლისა, მაინც კმაყოფილი ვარ. ეხლა უნდა წავიდე დელისზე, რადგან ვიყიდო უმი თევზი რო არის, რა ქვია მაგას? უმი თევზი. უმ თევზს რა ქვია, დამავიწყდა. სუში, ხო, სუში უნდა ვიყიდო და მერე სოფელში წავალ. დავდექი გაჩერებაზე და Google Maps-ში გადავამოწმე, რომელ ნომერ ავტობუსს უნდა გამოვყოლოდი. ჩავჯექი ავტობუსში და აღმოვჩნდი რადიკალურად სხვა ნაწილში ქალაქის. და ეხა იძულებული ვარ, რომ ეს გამოვლილი ადგილი, ანუ გამოვლილი მანძილი ისე უკან გავიარო. იმიტომ რომ ჩემი უტვინობით აღმოვჩნდი აქ. ანუ ხო გააჩერა იმ ავტობუსმა მეტროს წინ. არა, მაინც ავტობუსით უნდა წავსულიყავ მე ხო ორი ნაბიჯით ზედმეტის გადადგმა არ მინდა. ხო და ეხა ვარ სადღაც აი აქეთკენ. და მე უნდა ვიყო საპირისპირო მხარეს. ყოჩაღ. ყოჩაღ. სადაც წეღან ვიყავი და სადაც წეღან ავტობუსში ჩავჯექი, ისევ იქ მოვედი. 1 საათი აი ესე წასვლა-წამოსვლაში ვიარე. ამიტომ არის რომ 100ჯერ გაზომე, ერთხელ გაჭერი. სწორ ნომერში ჩავჯექი არასწორი მიმართულებით. ძალიან მეცინება. და აი ამ ჩაყოლებაზე არის. არ გამომჩეს. რაღაცა იოკუძიო თუ რაღაცა ჰქვია. ოღონდ ეს არ არის. მაგრამ ეხა რო გავცდე, ანუ ერთი წამი მეფზე უნდა გადავამოწმო. ვიყიდე სუში. ანუ ვიდეოს რო ვიღებ და ვიღაც რომ მიყურებს, ძალიან ვიქრინჯები. მაგრამ დავიკიდოთ. ეხა დედაჩემი მეტყვის, თავისი ისინი არ მოყვება? რეალურად არც მიკითხავს. და ვეტყვი რომ არ მოყვება თქო. Again, ისანი. ისანში მივდივარ რომ გავქუსლო სოფელში, იმიტომ რომ თბილისში დარჩენა არ მინდა. მეგობრებო, მეორედ ჩემნაირი შეცდომა არ დაუშვათ და როდესაც ორ ნაბიჯში გექნებათ მეტრო, ჩაჯექით მეტროში და მეტროთი მიდით სადაც გინდათ, არა ავტობუსით. მე თუ მეორედ, არა წინაზეც ეგრე დამემართა. წინაზეც დავიკარგე რა არასწორ ავტობუსში ჩავჯექი და მე მაგრად ვინ არის და მე ხო ჭკუას ვერ ვსწავლო. არა, ეს ბოლო არის. ეს გიждები ჩემს ვარცხნილობაზე. არ ვიცი, ვიკატავე უფასო ავტობუსის ტური. ნუ უფასო რა? 20 თეთრიანი ავტობუსის ტური. დღეს ძალიან მქონდა დალეული და ბაკურიანი ვიყიდე. ყველა წყალს მერჩევენია ბაკურიანი. საერთოდ ყველას. იმიტომ რომ ძალიან გემრიელია. ძალიან მშია. ძალიან მშია. დავიღალე, აი ფეხები მტკივა, ყველაფერი მტკივა, მშია და მეძინება. მოვედი. როგორც გითხარით, გუშინ არ გვიჭამია. გუშინ არ გვიჭამია სუში, იმიტომ რომ იყო მარხვა. ხო და დღეს გადავწყვიტეთ, რომ ერთად აი ესე და მოვყვა თავისი რაღაცები, რომლის დასახელებები არ ვიცი. ვასაბი. და ჯოხი, რომ აი ასე უნდა მიმიერთვა, აი. ხო და პირველად ვჭამ ეხლა სუშის და არ ვიცი როგორი გემო აქვს. პირველად? ეს რატომ მე ვიცი სუშის გემო? ესე ალბათ. აი, მოდი, ეს გასინჯე. ეს ძალიან გემრიელია. კაი, ჯერ პატარებიდან დავიწყებ. კარგი. პირველი რომელი გავსინჯოთ ვარდისფერიანი? აი ამას. ეს არის სოია სოუსი. ხო ცოტა. აი, ესეთი გამოიყურება. არ მჯერა ვიჭერ. ანუ კი კაია, მაგრამ ვარდისფერის გემო ვერ გავიგე. მე ჩვენ ვარ? ანუ ჩვეულებრივი თევზის გემო აქვს. ანუ კი კაია, მაგრამ ვარდისფერის გემო ვერ გავიგე. მე ჩვენ ვარ? აბა. სკამ მოიტანე და დაჯექი. ლიზა, დარწმუნებული ხარ, რომ გიყვარს ესენი? ეს არის კალიფორნია, თუ არ ვცდები. ეს არის მე მგონი კალიფორნია. მაგას რა ძალიან ცუდი გემო აქვს. რატო აქვს ცუდი გემო? არა, არა, ძალიან ცუდი გემო აქვს. პირიქით კაია ძალიან. აბა როგორია? რაღაცა სიტკმო აქვს. არ მოგეწონა? ეს არის ცხარე, ეს რა არის? რაღაცის გემოა. მე მომწონს ყველა. სასაზღვრობაა? არა, მგონი მე ჩემი ლიმიტია მოწურე, მეც ვეღარ შევჭამ. მგონი Few moments later. ამ ჩემ ყავა მინდა. მოჭერი ეს თეთრი სოუსი არ მოგეწონა ხო? ერთიც და ვსიო, მე მეც აღარ შევჭამ. სასაზღვრობაა? კი. ამ ჩემი ფავორიტი არის ეს აი ესეთი თევზი რო აქვს გარდა, მაგრამ ანუ შეგნით აი ეს თეთრი სოუსი რო მაგას მოაშორებთ და ესე კაი იქნება. აბა ეს გასინჯეთ. არა, მე გასინჯული მაქვს. ძალიან მწარე აჯემდი. არც ერთი არ მომეწონა. აა ეს კალიფორნია. ეს ვიყიდე ოიში სუშიში სუშის ქვია. ეს ჯობია ყველას ეს კალიფორნია. ჯობია რომ ეს შევუკვეთო. კარფურის ის გასინჯე. Bombastic side eye. Criminal offensive side eye. ბანანას გავასინჯოთ. მ მეც აღარ შევჭამ. მარტო მე მომეწონა სუში. აჰა. ბანანას დავურეკავ. არა, მოდი, არ მომეწონა. მოდი ახლა შევაფასოთ. ლიზამ გასინჯა სულ ყველა, მე სულ ყველა არ გამისინჯავს. მე გავსინჯე მარტო კალიფორნია და შავ რაღაცას სახელი არ ვიცი. ეს გასინჯე, ამას არა, სხვა გემო არა. აქვს, ამას სულ სხვა გემო ხელი აქვს. ჩაყავე. გავსინჯე ორივე. და გავსინჯე თინუსია მე მგონი თუ არ ვცდები შუაში და მეორეში არის კიტრი. არც ერთი არ მომეწონა. მაგრამ ყველაზე კარგი გემო ამ სამიდან ჰქონდა თინუსიანს. არა, მე ყველაზე ძალიან თინუსიანი არ მომეწონა, იმიტომ რომ აი შიგნით რაღაც ვარდისფერი იყო კატასტროფა. ჩემ ფავორიტი არის ეს. არ მომეწონა. მე მეორეს აღარ შევ. ეს თეთრი რაღაცა შიგნით ჰქონდა, აი ეს. არა. აი ეს თეთრი რა არის, არ ვიცი, მაგრამ საშინელი გემო აქვს. არა. Bombastic side eye. Criminal offensive side eye. It's not my cup of tea. Thank you. ანუ იმედი მაქვს მომეწონება. თეთრი მაგრამ რაღაცა მე არ მომეწონა. ძალიან ეს თევზი, აი ეს თევზი არის ჩემი ფავორიტი. აბა გასინჯე ვაცობი და მერე მეტყვა. ანუ შენ თუ არ მოგეწონა, ესე იგი მე მომეწონება, იმიტომ რომ მე რაც მომეწონა, შენ არ მოგეწონა. კაი, მე გასინჯე. ოღონდ არ გავსინჯებ, იმიტომ რომ არ მინდა. ვაცაბი თუ არ იცით, არის ხელი არ ეს. ჩაყო. ჰა? რის გამკეთდება მას უნდა ერთი? არ მეგონი ავოკადოა. ავოკადო გიყვარს? არა. მე გაჭამოთ. დოგვის სუნი აქვს. მაგრამ დოგვი არ არის. დოგვი და ავოკადო არის ალბათ შერეული ერთმანეთში. გულიანი შევჭამე, ორაგულიანი შევჭამე, კიდე ეს რაღაცა შევჭამე. როგორი ლოყები აქვს? ამას მერჩი უნდა ჩიხირთმა მეჭამა. ჰ? ჩიხირთმა. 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 ჩიხირთმა ჰქვია. ჩიხირთმა ჰქვია. თორნიკე თუ ამ ვიდეოს უყურებ, დაგვიწერე კომენტარებში, რომელი მოგეწონებოდა შენ პირადად. მალე ჩამოდი. ნევის ვეღარავ ვეღარ. ვინ? ანუ ოჯახში. ყველაზე ძალიან მე მიყვარს სუში. გახსოვს ანი? აა, აი თორმე საიდა. თუ ვინმემ არ იცით ჩხერები ჭამა, მოყვება ასეთი რაღაცა ჩაარჭავთ და ისე შეჭამთ. მე არ ვიცოდი. Thank for your tips. თორე სუში გარეთ როა, ეგ მომწონს. აა. დედა ჩემო ხო სუში ჭამა და ეხლა წავიდა ჩიხირთმას ჭამს. მე მგონი მეც ეგ მომიწევს. ამას ვაფშე სუნი არ აქვს. ძალიან ცუდი სუნი აქვს. ესეც გინდა? მჰმ. ანუ რა არის? ავოკადო რა არის? ტყვიილად რო ხოჭობოდი და ავოკადო მიყიდა მეთქი. ავოკადო არ გასინჯეთ. ავოკადო გასინჯეთ, ძალიან კაია. მე ლიზას ქვია. ტაკოებს გავაკეთებ, რა უნდა მაგის გაკეთებას? რა კაი სუშია? მოდი დავურეკოთ. გავაღვიძე შემთხვევით. ჩიხირთმა არის. ჩიხირთმა. კაი, ეს გადაიღე. ესენი იყვნენ. აჰა, და ჭამე. ყველაზე ძალიან მომწონს. რა? პატარა წეკალელი ბუდულები. სინჯო ეხა. რატო გაფლირთე სუში? ვაიმე გაფლირთული იყო. მაგათ უთხრა რომ სუში დაწევებით არ ჩადო. აი ესე არ იყო. ხო. ეს იყო ჩვენი ბლოგი. არა.